მოგესალმებით, დღეს გვექნება ეს სწრაფი ამოცანა. წარმოვიდგინოთ, გვაქვს სამი იდენტური ცხრილი სხვადასხვა შიტებზე. ერთი კლიკით როგორ შეიძლება დავასორტიროთ ყველა ეს ცხრილი VBA-ის გამოყენებით. სანამ დავიწყებდით კოდის დაწერას, უნდა გავიაზროთ რაები დაგვჭირდება. პირველი დაგვჭირდება ცვლადობა შიტების, მეორე დაგვჭირდება ცვლადობა თეიბლების, მესამე დაგვჭირდება ცვლადობა კოლუმების, ასევე ორდერინგის, ანუ დალაგების მეთოდის ცვლადობა. Ascending გვინდა თუ descending. ეხლა წავიდეთ ჩვენ VBA-ში, აი ამ შიტზე გავაკეთოთ პანელი, სადაც ერთი კლიკით ბუთონზე დაჭერით აი ამ ყველაფერს დავასორტირებ. იმისათვის რომ მუდმივად გამოვიყენოთ ხოლმე ეს ბლოკ კოდი, სასურველია რომ მოდულში ჩავწეროთ ეს. ესე იგი, დავიწყოთ ეხლა ბლოკ კოდის დაწერა. ეს იყოს sorting table, პირველი ცვლადობა. აქ დაგვჭირდება list object. List object-ი რო ნახოთ VBA-ის განმარტებაში, ეს არის დაკავშირებული ყველაფერი თეიბლებთან, რომელიც დაფორმატირებულია უკვე. შემდეგი დაგვჭირდება worksheet-ები, შემდეგი დაგვჭირდება კოლუმის სორტირება, ეს ავიღოთ double type-ად, ასევე ავიღოთ sort ordering-ი. ეს არის. Double ნიშნავს რიცხობრივი ცვლადობას მინუს რაღაც დიდი რიცხვიდან პლუს დიდ რიცხვამდე და ეს დაგვჭირდება იმისთვის რომ აი აქ უთხრათ პირველი, მეორეა, მესამეა, მეოთხე თუ მერამდენი და ამაში დაგვეხმარება double-ის type-ი. ეს worksheet-ია list object-ი, როგორც ვთქვით, ეს არის ყველაფერი დაკავშირებული თეიბლებთან. მოდე ახლა დავწეროთ მთავარი with ფუნქცია, სადაც გაიწერება პროცესის სორტირების. აქ უნდა გამოვიყენო TBL-ი, იმიტომ რომ TBL-ი არის ჩემი ცვლადი თეიბლი. ახლა პროცესები უნდა გავწეროთ. პირველ ეტაპზე ყველა თეიბლი როგორც არ უნდა იყოს დაფილტრული, უნდა წაიშალოს fields და clear. მეორე პროცესი sort field-ის დაემატოს. აქ უკვე დაგვჭირდება ჩაშლა. ესე იგი, sort field-ებს დაემატოს და რაები. პირველი არის k. მერამდენი კოლუმზე უნდა მოვთხოვოთ სორტირება. აქ ახლა დროებით ჩავწეროთ აი ეს ცვლადი. მეორე ეტაპზე გვინდა უკვე ორდერინგის მეთოდი. ბოლო არის რის მიხედვით დავასორტირებო. რა თქმა უნდა, values მიხედვით. შეიძლება დასორტირდეს ფორმატის მიხედვით, ან კომენტარი აქვს თუ არა და ასე შემდეგ. შემდეგ header-ები, თქმა უნდა, აქვს და apply და end with. ეხლა ჩვენ აი ეს ორი ცვლადი, რომელიც ჩავწერეთ, უნდა მივანიჭოთ value-ები. ანუ ცვლადობა უნდა განვსაზღვროთ რა არის ესე. პირველი დავიწყოთ sort column-ით. აქ დაგვჭირდება match ფუნქცია. პირველი არგუმენტი უნდა იყოს, ესე ვთქვათ, სადაც უნდა ავირჩიოთ თუ რომელი სვეტი გვინდა რომ დავფილტროთ. ამისათვის დროებით გადავდივარ აქ და აქ გავწეროთ რომელი სვეტი უნდა ავირჩიოთ. ამისათვის მოდი გავაკეთოთ data validation-ის მეთოდით, რადგან ასარჩევი იყოს. აქ ლისტი ავიღოთ, აქ ჩავხტეთ და ესე ნებისმიერი, რადგან ყველა ემთხვევა, აი ესენიც ემთხვევა, ესეც ემთხვევა, ყველა ემთხვევა. აი ეს დავწეროთ აქ. აი მშვენივრად ეს არის. ეს დავიმახსოვროთ, რომ არის B3. და შემდეგში გვინდა ჩვენ sort order-ი, ანუ ზრდადობა გვინდა თუ შემცირება. კაი, B3 არის თუ რომელი სვეტი უნდა ავირჩიოთ, orderings მეთოდი არის ზრდადობა გვინდა თუ შემცირება. გავაგრძელეთ კოდის developing-ი. ესე იგი, ახლა აქ sheet 3-ზე გავაკეთეთ ეს პანელი და ეს უნდა დავაკავშიროთ ახლა სხვა ნებისმიერთან. match ფუნქცია დაახლოებით VLOOKUP-ს გავს. ოღონდ VBA-ის ნაწილში იწერება. ეხლა sort order-იც, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ჩავურთათ if-ი. sheet 3-ის range მეოთხეში value უდრის ascends, მაშინ ამ შემთხვევაში
ეხლა ასევე გვაქვს ლუფი ჩასართველი, რომ აი worksheet-ის VS-ი რო დავწერე, აი ბრენჩები რაც წერია, ყველას ცვლადობა მიიღოს. ასევე list object-ით, რომელიც დავწერე, ყველა table-ის სახელი მიიღოს. Table-ის სახელები შეგახსენებთ, რომ არის აი აქ, აი ამ მეებში წერია ხოლმე. ესენი რომ ყველა ინდივიდუალურად არ წერო, ამიტომ for-ით გამოვიყენოთ. For each ფუნქციით ავიღოთ. ეხლა for-ით როცა იწყებ, სადღაც უნდა დაასრულო. სრულ უბრალოდ შემდეგზე გადაახტუნო. ანუ პირველ VS-ი მიიღებს პირველ ცვლადობას, მერე მეორე ცვლადობას, მესამე ცვლადობას, ანუ შიტებზე გადახტება. ეხლა დავიწყოთ table-ების ესე loop-ით განსაზღვრა. ეხლა ჩვენ რომ მოდულად დავამატეთ ეს, შეგვიძლია იქ ღილაკი ჩავრთოთ და განსაზღვროთ როგორ იმუშავებს ჩვენი კოდი. და ამოგვიგდო მაკრო, რომელიც დაწერილი გვაქვს. და ეხლა დავიწყოთ. age-ით match ფუნქცია არ იმუშავა. აი აქ გქონია ეს შეცდომა და ეხლა გასწორდა. ძალიან თქვათ tough არის ამითი გაკეთება. ანალოგიურიც აქ გამოგრჩა რომ TBL-ი ავიღოთ. კიდე არ არის. აქაც columns უნდა. ასაკით დავფილტრეთ და აი კლებადობის მიხედვით დაალაგა ყველა. ეხლა რო გვინდა მაგალითად ნუმერაციის მიხედვით. აი ნუმერაციის მიხედვით დაალაგა ყველა. ეხლა აი ესეთი რაღაცა რო შეუხვდეს, აი ესეთ რაღაცას ამოაგდებს. ეხლა აქ უნდა ესე თქვა გადავახტუნო კოდი, თუ ის ცარიელი იქნება. გავწეროთ ესეთი if მეთოდი. დასაწყისშივე გავუწეროთ, იმიტომ რომ პირველი პროცესი უნდა იყოს შემოწმება. აქ რა დავწეროთ? თუ ეს არის ცარიელი და მის ქვედაც არის ცარიელი, ორივე 2-ით. შემდეგ გამოიტანოს ესეთი მესიჯი და critical sign-ი მიანიჭოს მას და დაამთავროს მთლიანად პროცესი, sub დაამთავროს. თუ ეს ცარიელი დაუხვდა და დამთავრდეს end if. ეხლა რომ ამას დააჭერ, გამოიტანს ესეთ messages. და არ გაგაწოლებს. ერთი ცალიც რო ცარიელი იყოს, მაინც. აბა ვნახოთ employee ID-ით. კი ბატონო, კლებადობის მიხედვით დაალაგა. სულ ეს იყო, დიდი მადლობა. დავამატე ჩემს სასწავლო კონსპექტს და მომავალში კიდე გავაზიარებ ახალ მიგნებებს. მადლობა ყურადღებისთვის.